ყველა ძიება ჩემთვის არის ერდვარი შერლოკ ჰომსის გამოძიება ამა თუ იმ კონკრეტული მასალის რა. მუშაობის პროცესში ძალიან ხშირად ამ სიღრმისეულ გამოძიების მეთოდს ვიყენებ პერსონაჟების ამოცნობისათვის. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა Конан Дойлс და რა თქმა უნდა შერლოკ ჰომს. Артур Конан Дойлис Шерлок Холмсის თავგადასავალი, დიდი ლიტერატურული მარათონის ფინალში. Იბრძოლე, რომ შენი წიგნი იყოს პირველზე.